დემოკრატიული არჩევნები, მედიის თავისუფლება და სასამართლო სისტემა დღეს ჰილარი კლინტონის ოპოზიციასთან შეხვედრის თემაც იყო. საკითხები, რომელიც ადმინისტრაციული რესურსის შეზღუდვას, კონტროლის პალატის მიერ უკანონო დაჯარიმებების პროცესის შეჩერებას და პოლიტიკური ნიშნის დევნას შეეხებოდა, ოპოზიციის მტკიცებით სახელმწიფო მდივნისთვის სიურპრიზი არ ყოფილა. ოპოზიციური პარტიის ლიდერებთან კლინტონის შეხვედრა დღეს დაგეგმილზე მეტხანს გაგრძელდა. ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს ლიდერებს კონკურენტულ არიანის საარჩევნო კამპანიების ჩატარება უზრუნველყონ. არჩევნები სამართლიანად უნდა ჩატარდეს და სამართლიანი უნდა იყოს არა მარტო არჩევნების დღე, არამედ არჩევნების წინა პერიოდიც. არჩევნების შემდეგაც უნდა გაძლიერდეს დემოკრატია. განსაკუთრებული ყურადღება უნდა დაეთმოს შრომის უფლებებს, სასამართლო რეფორმას, მედიის თავისუფლებას. საქართველოს ხელისუფლებისათვის ვაშინგტონის მთავარ გზავნილებსა და ქვეყანაში არსებულ სხვა პრობლემებზე სახელმწიფო მდივანმა დღეს კოალიცია ქართული ოცნების, ახალი მემარჯვენეებისა და ქრისტიან დემოკრატების ლიდერებთან ისაუბრა. ჰილარი კლინტონი იყო ძალიან კარგად ინფორმირებული არსებულ პრობლემებზე. მან შესავალ სიტყვაშივე ჩამოთვალა ყველა ის საკითხი, რაც გვაწუხებს ჩვენ და ქართველ ხალხს. ესაა მედიის არათავისუფლება, სასამართლოში არსებული პრობლემები, ის რომ პოლიტიკური ოპოზიციის წარმომადგენლებს პრობლემები ექნება და აქვს ფაქტები მათ დევნას და ამის თაობაზე საელჩოს და შეერთებული შტატების ადმინისტრაციას საქმის კურსშია. რა კონკრეტული ნაბიჯები შეიძლება ამერიკის შეერთებულ შტატებს და კონკრეტულად ქალბატონ კლინტონს გადადგას, თავად დაინტერესდა თუ რა შეუძლია მან გააკეთოს ამისთვის, რა ნაბიჯებით მოქმედება საჭირო მათი მხრიდან. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები, რომელმაც უზარმაზარი პოლიტიკური ინვესტიცია და ენერგია ჩადო საქართველოში დემოკრატიისა და თავისუფალი საზოგადოების ჩამოყალიბების მხარდასაჭერად, კვლავ ძალიან აქტიური იქნება საიმისოთ, რომ მოახდინოს პოზიტიური გავლენა ჩვენს ქვეყანაში სამართლიანი არჩევნების ჩატარებას. შეხვედრაზე სახელმწიფო მდივანი და ინტერესთა ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობისა და არჩევნებში მონაწილეობის საკითხი. ეს შეხვედრა სწორედ მიზნად ისახავდა, რომ პარტიის თავმჯდომარეებისგან, ამ შემთხვევაში კოალიციის ლიდერებისგან, ჩვენი წარმომადგენლებისგან მოესმინა, თუ როგორია ამ შემთხვევაში წინა საარჩევნო გარემო ჩვენთვის, როგორც ოპოზიციისთვის. ოპოზიციის ლიდერების თქმით, ჰილარი კლინტონი ქვეყანაში არსებული დემოკრატიის პრობლემებზე კარგად იყო ინფორმირებული. ბათუმის შერატონში დახურულ კარს მიღმა შეხვედრა ოპოზიციის ლიდერებსა და სახელმწიფო მდივანს შორის დაგეგმილზე მეტხანს დაახლოებით 1 საათს გაგრძელდა. როგორ აფასებს მართველი პარტია სახელმწიფო მდივნის ვიზიტს და ჰილარი კლინტონის მიერ საქართველოში გაკეთებულ განცხადებებს, ვაშინგტონი ელოდება, რომ საქართველოში 2013 წელს მოხდება ძალაუფლების დემოკრატიულად გადაბარება. ეს ფრაზა პირველად არის მის, თუმცა ხელისუფლება დაჟინებით იმეორებს, რომ ძალაუფლების გადაბარება საქართველოში ყველა არჩევნებზე ხდება. ბათუმს რთავთ პირდაპირ ეთერში, ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს იმაზე, თუ როგორ ესმის ხელისუფლებას ვაშინგტონის მესიჯები. ჰილარი კლინტონის განცხადებასთან დაკავშირებით და ძირითად მესიჯთან დაკავშირებით, რომ მოხდეს ხელისუფლების გადაბარება, პოლიტიკური წრეების წარმომადგენლებმა ასე უპასუხეს, რომ ხელისუფლების გადაბარება ხდება თითქმის ყველა არჩევნებზე და ხელისუფლება გადაებარება იმ ადამიანებს, ვისაც ხალხი აირჩევს, ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მათი კომენტარები. ადრე თუ 7%, 8% დაფრინავდა მარტო საქართველოს საზოგადოებას, ეხლა შეუძლია ყველას ექნება ამის ეკონომიკის საშუალება. იარონ და რაც თავი აღარ დაჭირდებათ ვიზა პასპორტში. ეს მართლა საქართველოს გეოპოლიტიკური სიტუაცია თავბრუდამსხოვრად იცვლება სწორი მიმართულებით. ამან ეს უნდა დაგვეხმაროს იმ გაჭირვების, იმ უმუშევრობის, იმ პრობლემების გადაახოვს, რომელიც ჩვენ ქვეყანას რა თქმა უნდა ჯერ კიდევ აქვს. დემოკრატიული არჩევნები საქართველოში, ეს არის ქართული ხალხის ნება და ქართული საზოგადოების პრიორიტეტი. არა რომელიმე ჩვენი მეგობრის, არა რომელიმე ჩვენი პარტნიორის რეკომენდაცია. ეს არის მთავარი ფუნდამენტი საქართველოს დემოკრატიის თავისუფლების და რა თქმა უნდა სწორედ ამიტომ შემდეგი არჩევნები ისევე როგორც იმის შემდეგი არჩევნები იქნება თავისუფალი და სამართლიანი. ჰილარი კლინტონის ოფიციალური ნაწილი უკვე დასრულებულია, შეიძლება ასე ითქვას, სულ ასევე ცოტა ხნის წინ დასრულდა. არაოფიციალური ნაწილი საქართველოს პრეზიდენტმა ჰილარი კლინტონს მაღალმთიანი აჭარა დაათვალიერებინა, რაც შეეხება ამერიკის სახელმწიფო მდივანი ბათუმს უკვე ხვალ დღის პირველ ნახევარში დატოვებს. მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ბათუმიდან.